ლავინსკი საქართველოს ისტორიაში თუნდაც მცირე კვალი დატოვა ქალაქის ქუჩებში შეგხვდებათ. აქ არიან მსახიობები, მომღერლები, მწერლები თუ პოეტები. ერთი შეხედვით უძეგლოდ არავინ დაკარგულა. თუმცა ეს მხოლოდ ერთი შეხედვით. დედაქალაქს თუ თვალს გადაავლებთ, იფიქრებთ, რომ თბილისი მხოლოდ კაცების ქალაქია. Ცერალი ქალი პოეტი ძეგლი თუ გახსენდებათ, რომ სადმე იდგას? ძეგლის დამდულად არ მახსენდება, როდის ეხდი? არა, თბილისში არა. მამაკაცების ძალიან ბევრი. აი რომელს გაიხსენებთ მაგალითად? Ну, ბარათაშვილი, ლეონიძე რა ვიცი, ძალიან ბევრია. მე ცოტა უნდა მოვიფიქრო. ავა დავფიქრე. ქალების ძიებას რუსთაველის გამზირიდან ვიწყებთ. აქ ქალის პირველ ძეგლს ხვდებით. ეს ელენე ახვლედიანია, სახელისა და გვარის გარეშე. სახელი და გვარი აწერია, სადმე ხედავ? ვერა. არა ხო? ზეგი, ეს არის ელენე ახვლედიანის ძეგლი და მის გარშემო აქ არის კიდევ რამდენიმე ძეგლი. მაგალითად, ლადო გუდიაშვილი არის, დავით კაკაბაძე, რამაზ ჩხიკვაძე, ეგნატე ნინოშვილი, ოთარ მეღვინე თუ ხუცესი და ყველას აწერია სახელი და გვარი. ელენე ახვლედიანის ძეგლს არ აწერია სახელი და გვარი და წინასწარ თუ არ გაქვს ინფორმაცია და თუ არ იცი, ვერ მიხვდები ვისი ძეგლია. თბილისში ქალების ძიებას ისევ რუსთაველის გამზირზე ვაგრძელებთ. ოპერისკენ მივდივართ. ანო სარაჯიშვილი, ზურაბ ანჯაფარიძე, აქ არის რა თქმა უნდა ზაქარია ფალიაშვილიც, ქალები ჯერჯერობით ოპერის ეზოშიც არჩანან, ნახოთ რა ხდება იქით მხარეს. ბალერინები ოპერის ეზოში ძალიან ლამაზია, მაგრამ ზოგადი ბალერინებია და არა კონკრეტულად ბალერინა, კონკრეტული სახელი და გვარიც. თუმანიშვილის თეატრთან ხვდებით ნატოვაჩნაძეს. ის არის მეორე კონკრეტული ქალი, ვისი ძეგლიც თბილისში ვნახეთ. კოტე აფხაზის ქუჩაზე სკვერში დგას სოფიკო ჭიაურელის ქანდაკება. ის სხვებისგან იმით გამოირჩევა, რომ აქ სოფიკოს მიერ შექმნილ რამდენიმე პერსონაჟსაც შეხვდებით. შენებლის გამზირზე ნახავთ პარტიზანსა და მეორე მსოფლიო ომის მონაწილეს ზოია რუხაძეს. ეს ძეგლი უკვე 64 წლის არის. მისგან რამდენიმე მეტრში შეგხვდებათ ნინო რამიშვილი ილიკოსთან ერთად, ხოლო მარჯორი უორდროპს და მიცმას პარლამენტის მახლობლად აღმოაჩენთ. დიღომში აღმაშენებლის ხეივანს წმინდა ნინოს ძეგლი გადმოხურებს. ქალების ჩამონათვალი ქალაქში აქ სრულდება. თბილისის ქუჩებში ორდღიანი ძიების შემდეგ 7 კონკრეტული ქალის ძეგლი მივაკვლიეთ. ამ მონუმენტზე აუცილებლად უნდა იყოს ეკატერინე გაბაშვილი, აუცილებლად უნდა იყოს ეკატერინე მესხი, მელიქიშვილი მესხი, აუცილებლად უნდა იყოს ანასტასია თუმანიშვილი წერეთელი და კიდე ვარინკა წერეთელი, რომელიც ჩვენ, ნუ ბევრმა არ იცის, მაგრამ არის სულიკოს მუსიკის ავტორი. ის ხელმძღვანელობდა სწორედ ყვირილაში წერაკითხვის გამორჩეული საზოგადოების ფილიალს და უამრავი საქმე აქვს გაკეთებული მის რეგიონში. ლელა გაფრინდაშვილი იმ ქალებზე საუბრობს, რომლებმაც წერაკითხვის გავრცელებაში დიდი წვლილი შეიტანეს. თუმცა ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების მონუმენტზე მაინც ვერ მოხვდნენ. ამ ძეგლზე მხოლოდ მამაკაცების სახელებია, ქალები აქაც არავის გახსენებია. იმ შემთხვევაშიც, როდესაც ეს ქალი მწერლები ძალიან პოპულარულები ხდებოდნენ მკითხველებში, მათ დიდი ენთუზიაზმით არ ბეჭდავდნენ. ქალისთვის კულტურულად ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის ფუნქცია, რომელსაც ჩვენ გვანიჭებს კულტურა, ხო? ეს არის შვილების გაჩენა, ოჯახის გაძღოლა და რაც არ უნდა წარმატებულები ვიყოთ რომელიმე სფეროში, ეს მაინც მეორე ხარისხოვნად ითვლება. ლელა გაფრინდაშვილი საქართველოში ქალებს და მათ ცხოვრებას უკვე 25 წელია იკვლევს. ამბობს, რომ მათი ნამუშევრების დაფასება და დამახსოვრება სტერეოტიპების გამო არ ხდებოდა.
მარუ მაყაშვილი არის ასევე პირველი ქართველი ქალი, რომელსაც აქვს ეროვნული გმირის წოდება. და მისი დღიურებიდან აი ეს წერლური ღონიერებაც ჩანს, რომელზე დაყრდნობითაც შეგვიძლია თქვა, რომ მას რომ დაცლოდა, მისი სახით გოყოლებოდა ასევე არჩეულებრივი მწერალი. მწერალ ნინო სადღობელაშვილს პარლამენტის წინ ხვდებით და საუბარს მარო მაყაშვილით ვიწყებთ. საქართველოში წითელი არმიის შემოჭრის დღეებში 19 წლის სტუდენტი ფრონტზე წავიდა, მძიმედ დაიჭრა და გარდაიცვალა. ის იუნკერებთან ერთად დღევანდელი საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზეა დაკრძალული. ნინო სადღობელაშვილი ფიქრობს, რომ მარო მაყაშვილი არის ერთ-ერთი იმ ქალებს შორის, რომლის ძეგლიც თბილისში უნდა იყოს. ვისურვებდი, რომ აუცილებლად დაიდგას ესმაონიანის ძეგლი. ესმაონიანი იყო მეოცე საუკუნის გამორჩეული სახელ ნათობი, ასე რომ ვთქვათ, პოეტი და ფერმწერი მხატვარი ანა კალანდაძე აუცილებლად. მართლა არ გვაქვს ჩვენ ქალი, ქართველი ქალების ძეგლები, თუ არ ჩავთვლით ქართლის დედას, რომელშიც განხორციელდა, ასე რომ ვთქვათ, მათე ჩვენი დამოკიდებულება ქალის მიმართ და დედის კულტის მიმართ და მუზას, რომელიც დგას ფილარმონიის წინ. და ესაც ერთგვარი ეს გასიმბოლოება იმისი, რომ აი რაღაც ქალი როგორც შთაგონება. საქართველოში ქალები ხშირად კრებითი სახეები არიან, მაგალითად ქვეყნის მთავარი სიმბოლო, მუზა და გაზაფხული. ქალაქში კიდევ რამდენიმე ქალის ზოგადი ძეგლი შეგხვდებათ. არა და მე-19 და მე-20 საუკუნეებში არსებობდა მინიმუმ 50 ქალი, რომლებიც სიახლეს ქმნიდნენ, იბრძოდნენ ცვლილებებისთვის და პროგრესის არეშინოდათ. მათი ისტორიები მკვლევრებმა ჰაინრიხ ბიოლის ფონდის მხარდაჭერით მოიძიეს, შეისწავლეს და გამოაქვეყნეს. ესენი არიან ქალები, რომლებმაც საქართველოს შეცვალეს, თუმცა პატრიარქალურ სამყაროში მათზე ცოტა საუბრობდნენ. არაჩვეულებრივი რეპორტაჟი. ძალიან სერიოზული თემა წამოვწიეთ ახლა ჩვენ ამ რეპორტაჟში, იმედის დილაში და იმედია მიექცევა მას ყურადღება. ვერ წარმოვიდგენდი, თუ ანა კალანდაძე ძეგლი არ გვაქვს თბილისში, ასევე ესმაუნიანი, ასევე მარო მაყაშვილის ძეგლი თუ არ იყო. მართლა ეს ალბათ ჩემი შეცდომაც არის, რომ არ ვიცოდი ამის შესახებ. ალბათ მიექცევა მას ყურადღება და პრობლემა, მე ვფიქრობ, მაინც მივდივართ გენდერულ დინს ბალანსამდე, ანუ ის კომისიის წევრები, რომლებიც გადაწყვეტილებას იღებენ ძეგლების დაგმასთან დაკავშირებით, ალბათ ისევ და ისევ გენდერული პრობლემა გვაქვს აქ. თუ რატომ არის ასე, რომ ქალი ძეგლების ნაკლებობა, ეს საბჭოთა მენტალობის და მემკვიდრეობის გამოცარესით მენტალობასთან არსებული ეს ხარვეზები და პრობლემები აქ რესპონდენტმა რამდენიმე ქალი ჩამოთვალა, რომლებმაც მართლა ძალიან დიდი საქმე გააკეთეს. მე მაგალითად რომ მკითხოთ, ერთ-ერთ ქას დავამატებდი ამ სიაში, ეს მარიამ დემურია. ეს არის ცნობილი ავჭალის აუდიტორიის შემქმნელი, რომელიც ერაკეთქვის გამავრცელებელი საზოგადოების ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი იყო. მას საკუთარი სახლი დარბაზად გადააქცია ავჭალაში, სადაც გლეხებს, რომელსაც ერაკითხვა არ იცოდნენ და განათლება არ ჰქონდათ, შესაძლებლობა ჰქონდათ მოესმინა დიდი ქართველი მწერლებისთვის, პოეტებისთვის და როდესაც გასაბჭოების წინ ამხედრდა მთელი ქვეყანა, სწორედ აი ეს გლეხები იყვნენ, ვისაც უკვე ჰქონდათ დიდი გამოცდილება და განათლება და ინფორმაცია, რომ რა იყო ეს წითელი რეჟიმი. აი ეს მარიამ დემურია, ასეთი ადამიანების ძეგლები უნდა იყვნენ, ასეთი ადამიანების პროპაგანდა უნდა იყოს ქვეყანაში. ის კი არა რომ გამოვიკეტოთ და ჩავრჩეთ რაღაც წარსულში, ამათი პოპულარიზაცია ნიშნავს მეტ მოტივაციას, მეტ განათლებას. ესენი სულ ევროპული განათლების მქონე ადამიანები იყვნენ, რა თქმა უნდა, და ამიტომაც იცოდნენ, რომ ის ავჭალის აუდიტორია ამ საზოგადოებას იმ პერიოდში აუცილებლად ჭირდებოდა. სწორედ აქ იყო პირველი წიგნების, პირველი გაზეთების, პირველი ჟურნალების პრეზენტაცია და სწორედ ესენი იყვნენ. ეს ქალი იყო ფუძემდებელი ამ ყველაფრის. რა თქმა უნდა, და რამდენი ასეთი მარიამ დემურია. ძალიან ბევრი ასეთი ქალია. რა თქმა უნდა, მე არ ვიცი შეცდომაში არ მინდა შევიყვანო მაყურებელი, მაგრამ მე არ ვიცი დგას თუ არა სადმე იმ ქალბატონის ძეგლი, რომლის გამოც გვირილობის დღესასწაულები იმართება ქუთაისში. ხო, თუნდაც რამხელა ამბავი იყო ალექსანდრასი, ხო? ამიტომ ასეთი ქალები სულ იყვნენ და სამწუხაროა, რომ ესენი ძეგლების გარეშე დარჩნენ. იმედია მიექცევა უკვე ჩვენ საუკუნეში მაინც ამას ყურადღება.